სად დაპატიჟებდი ელენეს პაემანზე? რესტორანში დავპატიჟებდი. მე ზოგადად რომ ცოტა რომანტიკოსი ტიპიც ვარ, მაგრამ ნუ ვიგულისხმობ, რომ რავი, კაია რა სალათა. როგორ არა ტრადიციული ქართველი კაცის პასუხი, სალათა. მეც ცოტა ევროპელი ვარ. კი, წავევროპელებს ეს. შენ რას უკეთესი შემოთავაზება ხო არ გექნებოდა დეითის? კინო obviously არა. ანუ არ ყოფილა შემთხვევა, როცა კინოზე წავსულიყავი და ბოლომდე კინო მენახა, იმიტომ რომ რაღაც მომენტში სულ მეძინება კი. აა, გეძინება? უი რა პატიოსანი გოგო ყოფილხარ. აი იუმორი გაქვს. აი ეს არის მთავარი პაემანში, ხედავ? აი მე რო ეგრე ვინმე მაცინებდეს პაემანზე ვივლიდი ყოველდღე. მე გამომყევი და აა, დაპატიჟე და ვნახოთ. პაემანზე ნამყოფი ხო ხარ? პაემანზე ნამყოფი ვარ. მაგრამ სხვათა შორის პაემანი ძალიან რთული რაღაცაა, იცი? ნუ იტყვი, აგერ ამდენი ვარ ჩეკრებილები. შენ როგორც გონი, აქ რო ამოიყვან ვიღაცებს უკვე ცოლ-ქმრობას აბრალებენ ხოლმე და შენ აქ ისე კი ამოიყვანე რა, აი პროსტა სეირნობენ რა. პროსტა ჭავჭავაძეზე ძლივს სეირნობენ და შენ აქ გინდა რომ ამოიყვანო ვიღაცები კამერასთან. ე ბიჭო, აგერ კამერასთან ფორმატი დაგიდე, გაგიმარტივე, გოგო დაგისვიდა. მე ბიჭები 80% ვარ დღადაო, მე კიდე ერთი 120%-ს მოვიყვან თუ გინდა, მაგრამ არ გამოდის ხო ხედავ.